تمام چی بود چه مدتی پس ما قرار بله برای گره خد დღეს ამ ვიდეოში მე მინდა რომ პასუხი გავცე ყველაზე ხშირად ასმულ კითხვებს ინგლისური ენის სწავლასთან დაკავშირებით. მოდი დავიწყოთ და მაშასე კითხვა ნომერი პირველი. რამდენ ხანში ვისწავლი ინგლისურს? ეს არის ალბათ ყველაზე ხშირად ასმული კითხვა, რაც კი ოდეს მე მეგამიგია და ყველას იმას ვისაც ინგლისური ენის სწავლა სურს. ინგლისური ენის სწავლა ყველანაირად დამოკიდებული არის თქვენზე, იმაზე თუ რამდენად მონდომებულები ხართ და რამდენად გსურთ რომ დრო დაუთმოთ ინგლისური ენის სწავლას და ასე იმაზე თუ რა დონეზე გსურთ რომ ინგლისური ენა ისწავლოთ. თუ რა თქმა უნდა თქვენ ხართ ძალიან მონდურმებულები და გინდათ რომ ინგლისური ენა ისწავლოთ მაგალითად სასაუბრო დონეზე, ისე რომ თქვა თუ ცხოვრეს რამე გააგებინოთ უცხოეთში, ან რომ თქვენ თქვენ თვითონ დაეხმაროთ ვიღაცას, ამ შემთხვევაში მაშინ თქვენ ალბათ 3-4 თვე გეყოფათ. მე ვამბობ როდესაც თქვენ ხართ მონდომებულები, ანუ როდესაც მეცადინებთ კვირაში 3-ჯერ, ანუ 2-ჯერ. რა შეიძლება თუ თქვენ გადაწყვეტილი გაქვთ რომ ინგლისური ენა ისწავლოთ პროფესიონალურ დონეზე, ანუ ძალიან კარგად, მაშინ შესაბამისად დაგჭირდებათ უფრო მეტი დრო და უფრო მეტი მონდომება. ამ შემთხვევაში თქვენ ინგლისური უნდა იმეცადინოთ არა მხოლოდ 2-ჯერ კვირაში და ისიც მხოლოდ მასწავლებელთან, არამედ მასწავლებლის გარდა თქვენ უნდა დაუთმოთ თქვენ თავს უფრო მეტი დრო. უყუროთ ფილმებს, მოუსმინოთ ინგლისურ სიმღერებს, ან საუბრებს, ან წაიკითხოთ ბევრი და ასე შემდეგ. თუ როგორ უნდა ისწავლოთ ინგლისური, ეს უკვე შეგიძლიათ რომ სხვა ვიდეოში ნახოთ, რომელიც მე მაქვს ატვირთული ჩემ არხზე. კითხვა ნომერი 2. რა საკიდან შეიძლება ენის სწავლა და ინგლისური ენის სწავლა? მე პირადად არ ვარ ბავშვის ფსიქოლოგი და შესაბამისად ზუსტად არ ვიცი რამდენად მიღებულია რომ ინგლისური ენა და უცხო ენა ბავშვმა აიცოს ეს პატარაობიდანვე, მაგრამ რაც ვიცი და რაც ფაქტია ის არის რომ ინგლისური ენა ისწავლება უცხოეთში ბავშვი უკვე მაშინ როდესაც ბავშვები არიან 3 წლის და სხვა შეერ ზოგიერთ ქვეყანაში მაშინ როდესაც ისინი არიან უკვე 2 წლის. შესაბამისად აქედან შეგვიძლია დავასკვნოთ რომ ინგლისური ენის სწავლა 3-2 წლიდან უკვე შეიძლება. ასევე ისიც ცნობილი ფაქტია, რომ რაც უფრო პატარაა ბავშვი, მით უფრო ადვილად ითვისებს ის ენას. კითხვა ნომერი 3. და თუ უკვე დიდი ვარ 30-40 ან 45 ან უფრო ზევით ასაკიანი, დაგვიანებული ხომ არა ჩემთვის სწავლა? რა თქმა უნდა არა. ინგლისური ენის სწავლა დაგვიანებული არასდროს არ არის. არა თუ ინგლისური ენის სწავლა, არამედ საერთოდ არაფრის სწავლა არის დაგვიანებული. სწავლას იბერემდეო, კარგი გამოთქმა გვაქვს ქართველებს. აქედან გამომდინარე, თქვენ თუ მონდომებულები ხართ და თქვენ თუ მიცით რომ ინგლისური ენა გჭირდებათ და გადაწყვეტეთ რომ ისწავლოთ, დაგვიანებული არ არის. წარმოიდგინეთ მაგალითად რომ ხართ 30 წლის, ინგლისური ენის სწავლა გინდა და ამბობთ რომ რაღაც დრო ჩემი ინგლისური ენის სწავლა უკვე 30 წლისა ვარ. და თქვათ გავიდა 3 წელი, ხართ 33 წლის და ისევ არიცით ხო ინგლისური, იმიტომ რომ არ გისწავლიათ. და მაშინაც იგივეს ამბობთ, რაღაც დროს ჩემი ინგლისური ენის სწავლა უკვე 33 წლის ვარ. აი წარმოიდგინეთ თქვენ რომ 30 წლის იყავით, თქვენ რომ დაგეწყოთ მეცადინეობა 30 წლის ასაკში, 2-3 წელი წაჭი თქვენ უკვე ინგლისური გეცოდინებოდათ ძალიან კარგად. ანუ აქედან გამომდინარე, ინგლისური ენის სწავლა დაგვიანებული არასდროს არ არის. თანაც როდესაც ასაკში სწავლობთ ინგლისურს, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ უკვე გამიზნულად სწავლობთ ინგლისურს, კონკრეტულად იცით რისთვის სწავლობთ და შესაბამისად უფრო მონდომებულები ხართ. ასე რომ სწავლა არა მარტო ინგლისური, საერთოდ არაფრის დაგვიანებული არასდროს არის. კითხვა ნომერი 4. სად შეიძლება და როგორ ვისწავლო ინგლისური? უამრავი მეთოდი არსებობს იმისა რომ ინგლისური ისწავლოთ. ყველაზე გავრცელებული მეთოდი ეს არის კერძო მასწავლებლის საყვანა, თუ თქვენ სკოლაში არ სწავლობთ ან უნივერსიტეტში ინგლისურს. და ასევე ენის ცენტრში სიარული და იქ შესწავლა ინგლისური ენის. თბილისში არის უამრავი ძალიან კარგი ენის ცენტრი. თქვენ თუ ინგლისური ენის შესწავლა გნებავთ, შეგიძლიათ რომ მიაკითხოთ რომელიმე ენის ცენტრს და იქ გაიაროთ კურსები, ან კიდევ აიყვანოთ კერძო მასწავლებელი. ასევე თუ მაგალითად არ აქვთ დრო იმის რომ ან საშუალება რომ იყვით ცენტრში ან აიყვანოთ მასწავლებელი, თქვენ შეგიძლიათ რომ თქვენ თვითონ ისწავლოთ ინგლისური ინტერნეტის საშუალებით. დღესდღეობით მადლობა ღმერთს არსებობს უამრავი საშუალება, იქნება ეს ვებსაიტები, ვიდეოები, სავარჯიშოები, რომლებიც თქვენ შეგიძლიათ რომ იპოვოთ Google-ში და აბსოლუტურად დაწყების დონიდან, ანუ დაწყებ თუ კი ახლა იწყებ მეცადინეობას, აი იქიდანაც კი ისწავლოთ ინგლისური თქვენით. ხო, ასე რომ უამრავი საშუალება არსებობს. ზუსტად იმაზე თუ როგორ ვისწავლოთ ინგლისური ენა ინტერნეტის საშუალებით ჩვენ თვითონ, ამაზე მე სხვა ვიდეო მაქვს და შეგიძლიათ იმ ვიდეოს უყუროთ ვრცლად. კითხვა ნომერი 5, თუ არ მეშლება დათვლა. რამდენი სიტყვა უნდა ვიცოდე იმისთვის რომ თქვა რომ ინგლისური ვიცი? კარგი კითხვა. ზოგადად ამბობენ, რომ თუ ვიცით ინგლისურ ენაზე 4000 სიტყვა, მაშინ ჩვენ შეგვიძლია უკვე თქვათ, რომ ინგლისური ენა ვიცით.
ამასთან იმასაც ამობენ, რომ თუ დაიწყე ინგლისურ ენაზე ოდნავ ფიქრი და რაც თავარია, თუ ინგლისურ ენაზე დაგესიზმრა სიზმარი, მაშინ უკვე თავისუფლად შეგიძლია რომ თქვა ინგლისური ენა ვიციო. იმიტომ რომ ალბათ სიზმარში ჩვენ ვერ ვაცნობიერებთ, ხო? როდესაც ჩვენ ქვეცნობიერში რაღაც ხდება და გძინავს, ვერ ვაცნობიერებთ იმ წუთას, რას ვამბობთ, როგორ ვამბობთ და ან როდესაც აი რაღაცა სიზმარს ინგლისურად ვნახავთ. Ich habe mich nicht mehr so gut gemacht, dass ich mich nicht mehr so gut gemacht habe. Ich habe mich nicht mehr so gut gemacht. Ich habe mich nicht mehr so gut Alles out, ich gebe Sakartolochi, Englisch und neue Programme. Zusta David, ich habe Sakartolochi, Englisch und neue Programme, ich habe Diplom Sarit Hauel, Magram, Zusta David, ich habe Sakartolochi, absolut und alle Universität. Ich habe Englisch und neue Programme, ich habe Diplom. Ich habe Sakartolochi, Diplom, Jaris, ILTS, Toyfell, ich habe Beuris, ich habe Typisch Diplom, Magram, ich habe Sakartolochi, Jaris, sorry. Da am Diplom ich habe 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 უნივერსიტეტში სასწავლებლად. Რაც ეხება როგორ აიღოთ ეს დიპლომი, ჩვენ თბილისში გვაქვს და ბათუმშიც რამოდენიმე ცენტრი და კიდევ ალბათ სხვა ქალაქებში, ზუსტად არ ვიცი, თბილისში და ბათუმში ნამდვილად ვიცი, რამოდენიმე ცენტრი, რომლებიც ატარებენ გამოცდებს წელიწადში რამდენჯერმე და თუ თქვენ გადაწყვეტილი გაქვთ რომ ჩააბაროთ ეს თვის გამოცდა, შეგიძლიათ უბრალოდ დაგუგლოთ TOEFL-ის ან IELTS-ის ცენტრები თბილისში და შემდეგ უკვე ამოგიგდებთ და ნუ დაეკონტაქტებთ ამ სკოლას და შემდეგ უკვე ჩააბარებთ გამოცდას. Შემდეგი კითხვა ნომერი 7. რამდენად განსხვავდება ბრიტანული და ამერიკული ინგლისური? Აჰო. ბრიტანული და ამერიკული ინგლისური განსხვავდება ძირითადად ორი რამით. პირველი ეს არის საუბრის მანერა, ასე ვთქვათ, აქცენტი. Მაგალითად, მე რაც შემჩნეული მაქვს, ამერიკელები საუბრობენ უფრო სწრაფად, ყლაპავენ ასოებს. Რაც შეეხება ბრიტანელებს, საუბრობენ, აი თითქოს ყელში საუბრობენ, თითქოს ცხელი კარტოფილი უდევთო. Თუმცა ბრიტანელები ყლაპავენ სიტყვებს. Თვითონ ბრიტანეთშიც კი სხვადასხვა ქალაქებს და რაიონებს შორის იმდენად განსხვავებული არის აქცენტი, რომ ხშირად თვითონაც არ ესმით ხოლმე სწორედ რომ გაიგოთ ზუსტად რას ამობენ. მე მაგალითად, როდესაც ლონდონში ვიყავი, მესმოდა მათი ინგლისური, ჩვეულებრივი მესმოდა და სხვა შორს ამერიკული ინგლისურზე მეტად მომწონს მე ბრიტანული აქცენტი, უფრო ლამაზია ჩემთვის და კარგად მესმოდა, მაგრამ როდესაც წავედი მანჩესტერში, მაშინ შეიძლება ითქვას, რომ აი ესე მქონდა ყურიმ, მეთქი რა თქვით, როგორ თქვით, იმიტომ რომ იგივე ბრიტანეთია ხო მანჩესტერიც, მაგრამ მანჩესტერში აბსოლუტურად განსხვავებული აქცენტით საუბრობენ. Ანუ განსხვავდება ბრიტანული და ამერიკული აქცენტი. Არა მარტო ბრიტანული და ამერიკული, არამედ სხვათა შორის ავსტრალიური, ახალი ზელანდიური აქცენტები გავს ერთმანეთს და ავსტრალიური და ამერიკულიც კი განსხვავდება. ავსტრალიური ამ შემთხვევაში უფრო გავს ბრიტანულს. Და ნუ ძირითადად, ანუ ყველა ქვეყნის აქცენტი, სადაც კი ინგლისური ენა არის სასაუბრო ენა, თავარი ოფიციალური ენა, რაღაცით ერთმანეთისაგან განსხვავდება. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვენ თუ ინგლისური იცით, ამერიკაში ჩასული, ამერიკაში ცხოვრების შემდეგ ბრიტანულ ინგლისურს ვერ გაიგებთ. Არა, უბრალოდ ისინი ერთმანეთისაგან განსხვავდება აქცენტით და ასევე განსხვავება, მეორე განსხვავება, ეს არის უკვე თვითონ სიტყვებში. Არის სიტყვები, რომლებიც მაგალითად ამერიკაში ნიშნავს სხვა რაღაცას, ბრიტანეთში სხვა რაღაცას, ან კიდევ მაგალითად რაღაცა ნივთი რომ ავიღოთ, ბრიტანეთში ეძახიან სხვანაირად, ამერიკაში სხვანაირად. თუმცა ეს განსხვავება ძალიან დიდი არ არის, ანუ თქვენ თუ იცით ინგლისური, შესაბამისად ორივე ქვეყანაში შეგიძლიათ რომ ასე ვთქვათ, თავი გადაირჩინოთ. Შემდეგი კითხვა. Გრამატიკის უფრო სწორი წინადადება. გრამატიკის სწავლა არ მინდა, ისე მინდა რომ ვისწავლო ინგლისური. Კი ბატონო, ეს ხათაშორის ასეთ წინადადება გამიგია უფრო მოზარდებისგან, უფრო დიდებისგან, ასაკოვანი ხალხისაგანაც, რომელსაც მართლა არ უნდა გრამატიკის სწავლა. Საქმე იმაშია და ყველას ვეუბნები, რომ გრამატიკის გარეშე ინგლისურ ენას ვერ ისწავლი, ზოგადად ვერც ერთ ენას ვერ ისწავლი გრამატიკის გარეშე. Მე არ საუბრობ ამ შემთხვევაში რაღაცა ძირითად ძალიან დაწვრილებულ გრამატიკას, მაგრამ ელემენტარული გრამატიკის ცოდნა აუცილებელია. Მაგალითად, უნდა ვიცოდეთ დროები, ხო? სამი ძირითადი დრო, ოთხი დრო მაინც. Უნდა ვიცოდეთ როგორ ავაწყოთ წინადადება, ვთქვათ, როდის უნდა გამოვიყენოთ შემასმენელი, ქვემდებარე და ასე შემდეგ. Ის რომ თქვენ გრამატიკა საერთოდ არ ისწავლოთ და ისწავლოთ მხოლოდ სიტყვები, ცოტა გაგიჭირდებათ ინგლისური ენის სწავლა, შეიძლება საბოლოოდ ისწავლოთ, მაგრამ უბრალოდ ეს დროს წაგართმევთ. ამიტომაც ჩემი რჩევა იქნება, რომ რაღაც დონეზე გრამატიკა მაინც ისწავლოთ. Შემდეგი კითხვა ნომერი 8 ან 9 თუ არ მეშლება. Რა გავაკეთოთ ინგლისური მესმის, მაგრამ ვერ ვლაპარაკობ.
Tu ინგლისური გესმით, მაგრამ ვერ ლაპარაკობთ? Უნდა ილაპარაკოთ. Იმიტომ რომ ლაპარაკის გარეშე ინგლისურ ენას ვერ ისწავლით. Ილაპარაკეთ, ნუ შეგეშინდებათ შეცდომების დაშვების, ნუ შეგეშინდებათ იმის, რომ რაღაც სიტყვა არიცით, ან რომ ვიღაცას რაღაცას ვერ გააგებინებთ. Ინგლისური ენა არ არის ჩვენი მშობლიური ენა. Აქედან გამომდინარე, ჩვენ არ უნდა გეშინოდეს იმის, რომ ვუშვებთ შეცდომას, არც იმის, რომ რაღაცას ვერ ვამბობთ ისე, როგორც გვინდა. Არა, პირიქით, ჩვენ უნდა ვიყოთ ამაყები იმით, რომ ჩვენ ინგლისური ენა ვიცით უკვე რაღაც დონეზე, მაშინ როდესაც ჩვენ ვიცით ქართული სრულიად განსხვავებული ენა და უმრავლესობა ჩვენთაგანმა ასევე იცის რუსული, ხო? Აქედან გამომდინარე, ჩვენ ინგლისური სხვა შორის უცხოელის მხრიდან ყოველთვის აღიქმება დადებითად. Მაშინაც კი თუ ისევ საუბრობთ, რომ ბევრ შეცდომას ვუშვებთ, უცხოელი მაინც ამბობს, რა მაგარია ამ თავისი ენაც იცის და ინგლისურიც პლუს პლუს იცის. აქედან გამომდინარე, თუ გინდათ რომ ინგლისური კარგად ისწავლოთ, სასაუბრო ინგლისური და თუ თქვენის გესმით, მაგრამ ვერ ლაპარაკობთ, რაც შეიძლება მეტი ილაპარაკეთ. ეს საუბრეთ საკუთარ თავს, იფიქრეთ ინგლისურად, უყურეთ ფილმებს და უფრო კონკრეტულად იმაზე, თუ როგორ მოიქცეთ ამ შემთხვევაში, როდესაც ინგლისური გესმით, მაგრამ ვერ ლაპარაკობთ, შეგიძლიათ უყურეთ ჩემს ვიდეოს, სადაც ამ თემაზე მე დაზუსტებით და უფრო დაწვრილებით ვსაუბრობ. Შემდეგი კითხვა. ინგლისური მავიწყდება და რა ვქნა? კი, ესეც ძალიან რთული თემაა, იმიტომ რომ ენა მისი ძალიან მალე დაიწყება. ვინც თქვა სწავლობთ ინგლისურს, შეიძლება შეამჩნიეთ, რომ სიტყვაზე ორი კვირა მეცადინებით ინგლისურს, მერე ორი კვირა რაღაც ისე მოხდა, რომ აღარ მეცადინებდით ან ერთი თვე და უკვე ხვდებით, რომ აი რაღაცა შეიძლება სიტყვა დაგავიწყდეთ, ან სიტყვა თუ არა, რაღაცა ვერ გრძნობთ თავს კომფორტულად უკვე, როდესაც ინგლისურ ენაზე საუბრობთ. ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა. აქედან გამომდინარე, უნდა ვეცადოთ, რომ ინგლისური ენაზე თუ არა გვაქვს იმის საშუალება, რომ ვინმეს ვაინც ვესაუბროთ და პრაქტიკა გქონდეს, ელემენტარული შეგვიძლია, რომ ვუყუროთ ფილმებს. მე თვითონ ენის დავიწყება გამოცდილი მაქვს, როდესაც საფრანგეთიდან ჩამოვედი, ისე მოხდა, რომ ერთი წელი ფაქტიურად ან შეხება არ მქონდა საერთოდ ფრანგულ ენასთან, არა და საფრანგეთიდან როდესაც ჩამოვედი, ფრანგულად უკვე ჩვეულებრივ საუბრობდი, არა თუ საუბრობდი, არამედ ფიქრობდი კიდეც იმ დონეზე, რომ ქართული ხანდახან მავიწყდებოდა ხოლმე, მაგრამ დროთა განმავლობაში არ მომიწია ფრანგულ ენასთან შეხება და აი რაღაც რამოდენიმე თვის მერე უკვე მივხვდი, რომ ფრანგული მავიწყდებოდა. ამიტომაც რა გავაკეთე და მე დღემდე ასე ვიქცევი, დაწესებული მაქვს, რომ კვირაში ორჯერ ან სამჯერ ჩემს ყველა სერიალს ყოველთვის უყურებ ფრანგულ ენაზე. ამ კითხულობ ფრანგულად კვირაში რამოდენიმეჯერ, სულ რამოდენიმე ფურცელს ან რამოდენიმე აბსაც მაინც. შეიძლება მე ახლა სიმწუთეს არაფერს არ ვსწავლობ, მაგრამ ტვინს იმის საშუალებას არ ვაძლევ, რომ მე ის ენა დამავიწყოს უკვე, რომელიც კარგად ვიცი. შემდეგი კითხვა ნომერი 10, თუ არ ვცდები, ან 9. რას ნიშნავს კარგად ვიცი ინგლისური ენა? ხო, ესეც ცოტა რთული თემაა. იქიდან გამომდინარე, რომ სიტყვა კარგად ყველას გესმის სხვადასხვანაირად, ხო? შეიძლება ზოგ მაიცოდეს ინგლისური ენა სასაუბრო დონეზე, მაგრამ ამბობდეს, რომ მე კარგად ვიცი ინგლისური, იმიტომ რომ ნუ ვაგებინებ აგერ ჩემს უცხოელ მეგობარს, რაც მინდა, იმისიც მესმის. და შეიძლება ისეთ ადამიანმა, რომელიც მიდის თქვა საზღვარგარეთ სასწავლებლად უნივერსიტეტში, რაღაცა ვერ გაიგოს და თქვა, რომ მე კარგად არ ვიცი ინგლისური და უკმაყოფილო იყოს თავისი თავით. ამ შემთხვევაში ცოტა უცნაურია, კარგი რომელი რომ ვიცით, რა თქმა უნდა, რომ სტუდენტმა უფრო კარგად იცის ამ შემთხვევაში, მაგრამ სხვადასხვანაირად აღიქვამს ეს ორი ადამიანი კარგად. ანუ ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ თქვენ როგორ აღიქვამთ რამდენად კარგად იცით ინგლისური. მე ზოგადად ვთვლი რომ ინგლისური ენის კარგად ცოდნა ქვია იმას, როდესაც ჩვენ ვიგებთ თავისუფლად უკვე ინგლისურად ფილმებს, როდესაც უყურებთ და როდესაც უკვე ვკითხულობთ ინგლისურად წიგნებს, ლიტერატურას და ასე შემდეგ. და შემდეგი კითხვა და ბოლო კითხვა. როგორ გავიუმჯობესოთ ინგლისური ენის ცოდნის დონე? ინგლისური ენის გაუმჯობესების უამრავი საშუალება არსებობს, ონლაინის საშუალებით, მასწავლებლის საშუალებით, ცენტრების საშუალებით, საკუთარ თავზე მუშაობის საშუალებით, ფილმების ყურებით, საუბრით, წერით, გრამატიკის სწავლით, ახალი სიტყვების სწავლით და ამ ყველაფერზე მე ვსაუბრობ სხვა ვიდეოში, უფრო კარგად, უფრო დაწვრილებით და უფრო დეტალურად და თუ გაინტერესებთ ეს თემა, შეგიძლიათ რომ იმ ვიდეოსაც უყუროთ. ეს იყო ბოლო კითხვა. დიდი მადლობა რომ ისმენდით. თუ რაიმე კითხვა გაქვთ კიდევ დამატებითი და თუ რაიმე თემა გაინტერესებთ ინგლისური ენის სწავლასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ რომ დამიტოვოთ კომენტარი ჩემს YouTube-ის არხზე და მე შევეცდები რომ იმ თემაზე გავაკეთო და გადავიღო ვიდეო. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.